Intros musikaa. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ჩემოკარგებო დღე მეოთხე. თავგადასავალი გრძელდება და მოვედით ვილაჟიოში. რაღაცა დიდი თაუერი არის აქ, რაღაცა ძალიან დიდი საავტო ცენტრი არის აქ. ამ საავტო ცენტრს ქვია ვილაჟიო. შეგვიძლია ყოფილა რაღაცა ვენეციისაო, პატარა ვენეცია არისო. ანუ მთლიან შენობაში არის მოწყობილი პატარა ესე არხი და როგორც ვენეციაში მიდიხარ, ნავით ეგრე მიდიხარ, ნახე ნახოთ აბა. როგორი იქნება, რა იქნება? შევხედოთ და აგემონებთ. აბა წევედით. ესე ჩენი ვილაჟიო. ამას შემიხედე ერთი. დატბორეს ყველაფერი როგორ შეიძლება ასე. ხორჩო ხტე მოვიპარო ერთი, ხა? არა, ოკეი. აკეი ჩენდემი. უი, ახლა შევამჩნიე. დაყופილა მაგლა. ღამიდან მოვედით დღეში, ე? ასწორებს. კაი ადგილია, ხო იცი? თან გრილა. თითქოს სახლები არის აქ მაგლა. ასწორებს. მაგარია. ხო და აქ თუ გავიხედებით შორში, დავინახავთ სულ სხვა ქალაქს. ძალიან მაგარი ადგილია მართლა, ე? ახლა სავარაუდოდ ნაკინს შევჭამ და ამას შეხედეთ, მაიცა? ნუ ახე, რა მაგარი ადგილია, ე? საქართველოსში გვინდა ერთი ესეთი მოლი. გავაკეთოთ ესეთი მოლი, ნახე რა მაგარია. მაგრამ ისწდება. აა ესე შუა მოლში არის გამოსული მდინარე. ხო, მოცურავენ ეს რომანტიულად. მაგარი პონტია. მაღაზიები, ისევ ცა მთავრდება. კოფი შოპები და ამბები. ასწორებს. ნუ ახე, იმენა თემა. მაგარი აქ ისეთი კაი ადგილია, მაგარი მონტაჟი მოუხდება. დაუშვათ მონტაჟი. აი ამას ქვია მოლი. ძალიან ცნაური ადგილია, ჩემოკარგებო. ჩემთვის მეტად დიდი ადგილია, მე პატარა კაცი ვარ, კაცო. ყველაფერი ძალიან მაღალია. მარა საღო. მართლა მაგრაა გაკეთებული ყველაფერი. პეტიციის პირველი ხელმომწერი მე ვარ. თუ საქართველოს შეგით რაღაც გაკეთდეს, უეჭველი თან. რა მხელა მოლია. ყველაფერი ძალიან მეტად მაღალია. ამ ხელა პლეიგრაუნდი გინახავს სადმე და შუა მოლში ეშმაკის ბორბალი ვინმე შეუკვეთა. აი მათთვის ჩამახედა, ვინც ეს მოიფიქრა, შუა მოლში გაეკეთებინა ეშმაკის ბორბალი. საღოლ ძმა გენიოსი ხარ. ჰა, დიახ, ეს არის ყველაზე დიდი კარნავალ ცენტრი მოლში. ბორჯომის პარკი გაეძრო მაშინ როგორ დოჰაში მოლში. ვერ ყოფილიყავი ხა 10 წლის ამ ადგილზე გავგიჟდებოდი, გადავირეოდი სულ. ეს თამაშია, მაიცა? ერთი უნდა რაღაცა, მგონი ვიცი ეს თამაში, კი? აზევარ. ესეც ამერიკული გორკები შუა მოლში. გამოვედით პლეიგრაუნდიდან, მოკლედ თავბურთა გეხოვა ისეთ რაღაცა. ბავშვებისთვის იდეალური, რეკომენდირებულია. ეს რაღა არის, მაიცი რაღაცა შეგა უცნაურს. სასრელი ყოფილა აქ. და ახლა როგორც ჩანს დაკეტილია. ციგურებით სრიალიც გვაქვს. და ეს ყველაფერი 42 გრადუს სიცხეში. ასწორებს. ეხა მე და დედა ჩემი ვიღადავდით ამაზე. ამ მოლში გავაძრე შარდენისასთა. იმენა შარდენია. გარეთ დასაჯდომი ადგილები რაღაცა, ვიწრო ქუჩა. საკმაოდ კარგი რაღაცა ყოფილა აქ აღორობა. ვისაც გინახავთ ლეიზი თაუნი, ზუსტად ეგეთი ადგილი არის ეს რა, ფერებში. ნოსტალგია, იმენა ბავშვობაში დაუბრუნდი ხუაზე ხა. აი მოლის ნახევარი სულ საბავშვო რაღაცეებია. უუ, სუში ბარიც ვიპოვე. ლამაზი ხო იცი? ნაყინი შოკოლადის შემოკარგებო. რაღაცა ბასკინ რობინსი. 21 რიალი. მარტო შოკოლადის ნაყინი 21 რიალი. 19 ლარი. 19 ლარი სადღაც. არი ღიდოთ. ზედმეტად ძვირია. უბრალო მაღაზიაში შედით და იყიდეთ 5 რეალად. არაფერი განსაკუთრებული. ხო, მოკლედ, გამოვედით აქედან. რა ერქვა კიდე? დამოვისტო სახელი ვილაჟიოდან. ვიყავით კარფურში რაღაც რაღაცები დავითრეთ, გამოვედით. ყველაფერი არის ძალიან ძვირი აქ. ხო, ახლა წავალთ სახლში. რითი? აი ამ GMC-ით. GMC-ით მოძრაობა ასწორებს, იმენ რაღაცა მაღალზე ხარ, ხუაზე ხარ.
წევეთი. კიდე რა სიცოცხლე არ ვიცი ამ დღეს. ნახავთ რა მოკლედ. მოკლედ, ესეთ სიტუაციაში ვარ ახლა. უნდა წასულიყავით სახლში, მაგრამ გადაწყვიტეთ რომ მოსულიყავით გემებთან. გემები, ნავები, რავი, ხის რაღაცეები, გემს რამდენად დაარქვეთ არ ვიცი, მაგრამ აი ეს რაღაცეებია მოკლედ. ვარ ცათამბჯენებთან. მაგარი ადგილია ძალიან. გავალ ზღვაში. ესეთი გაფორმებული გემია რაღაცნაირი ფარტი. ფარტი გემი. ლამაზი კი აქაო რომ მგონი გასწორებს ნახოთ. პირველად ვაკეთებ ეს რაღაც ბათუმშიც კი არ ყოფილიორ გემზე. უცნაურია. არ მომწონს. შეიძლება ვარწიო. გამარჯობა ჩემო კარგებო, შეიძლება ცოტა არავჩანვარ, მაგრამ რა სიზავ ძალიან ბნელა. ეს არის მეორე საღამო, გამოვიდი უბრალოდ სასეირნოდ, კარგი ამინდია, არც ხელა ძალიან. შეიძლება სუნთქვა და შესაბამისად ვსეირნობთ. ვარ ზუსტად იმ ადგილას, სადაც ეს დიდი შენობა იწოდა, ბუშინ. არ ვიცი რა დაემართა ახლა ჩაურებლობა და მალევე ჩააქრეს ხანძარი როგორც ჩანს. ეს რაღაცა სასტუმროა, რომელიც არ გახსნილა. დაიხსნება მალე, სავარაუდოდ. ხო. კაი ადგილი კია. მევასება ესეთი რაღაცა ორიგინალური შენობები რა. ასეთ სანაპიროზე ვართ. საკმაოდ ლამაზად გამოიყურება ყველაფერი. ბუშინგემზე ყოფნამაც გაასწორა. დღევანდელ დღესაც შეეხება სეირნობის გარდა არაფერი არ ხდება. ესეთ მშვენიერ განათებულ ადგილას ვართ. ცოტა კარი კი აი მედია გესმით ჩემი. კარი მგონი საინტერესო ვიდეო გამოვიდა მთლიანობაში. ვიდეოები შეიძლება ხშირად ვერ გამოვიდეს, იმიტომ რომ არაფერი ისეთი არ ხდება ხოლმე. თუ რაღაც საინტერესო აქტივიტიზე გავედით, ყველაფერს გადავიღებ და ყველაფერს განახეთ რა თქმა უნდა. მაგრამ მანამდე ჩემოკარგებო, იმედია მოგწონთ ეს ვლოგები. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დაწერეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და